ადამიანის ღვთის ხატად და მსგავსად შექმნა. ადამიანი მიწიერკმნილებათა კიბის უმაღლეს საფეხურზე დგას და თავისი მდგომარეობით ყველა მიწიერ არსებაზე მეუფებს. თავად მიწიერი ნიჭით ზეციურ არსებებს უახლოვდება. მოსეწინასწარმეტყველი ადამიანის შექმნა სამგვარად აღწერს. მას შემდეგ, რაც მიწიერი არსებების შექმნა, თქვა ღმერთმან: ქმნეთ კაცი ხატისაებრ ჩვენისა და მსგავსისაებრ, და მთავრობდეს თევზთა ზღვისათა და მფრინველთა ცისათა და პირუტყვთა და მხეცთა ყოვლისა ქვეყანისა, ყოველთა ქვეწარმავალთა ქვეყანასა ზედ, და შექმნა ღმერთმან კაცის სახეთვისად და ხატად ღმრთისა შექმნა იგი. თავისთავად ეს საღვთო ბჭობა, რასაც სხვა მიწიერ არსებათა შესაქმის დროს ადგილი არ ჰქონია, ნათლად მიანიშნებს, რომ ადამიანი დედამიწაზე განსაკუთრებული, გამორჩეული, აღმატებული და უსრულყოფილესი, სამყაროში უმაღლესი დანიშნულების მქონე ქმნილება უნდა ყოფილიყო. საღვთო ბჭობით დადგინდა, ადამიანი ღვთის ხატად და მსგავსად შექმნილიყო და ამით კიდევ უფრო იკვეთება აზრი ადამიანის მაღალი მოწოდებისა და განსაკუთრებული მნიშვნელობის შესახებ. დაბადების წიგნის მეორე თავში ადამიანის შექმნის გადმოცემა კიდევ ერთხელ წარმოაჩენს ადამიანის ბუნების გამორჩეულ უპირატესობებს და შექმნა უფალმან ღმერთმან კაცი მტვერის სამიმღებელმა ქვეყანისაგან და შთაჰბერა პირსამისსა სული სიცოცხლისა და იქმნა კაცი იგი სულად ცხოველად. აქ ნათლად ჩანს ორგვარი ქმედება, ან ქმედების ორი მხარე, რაც უნდა ვიფიქროთ, რომ ერთდროულად მიმდინარეობდა. ეს არის სხეულის შექმნა და მისი განცხოველება. ღირსი იოანე დამასკელი შენიშნავს: თანადროულად შეიქმნა სული და სხეული, და არა ჯერ სული და შემდგომ სხეული. დაბადების წიგნის მიხედვით ღმერთი ადამიანს სრულიად განსაკუთრებულად უკვე არსებული მიწისა და სტიქიონთა საწყისებიდან ქმნის. მას ახორციელებს თავისი უშუალო ქმედებით და არამხოლოდ ბრძანებითან, სიტყვით, როგორც ეს სხვა არსებათა შესაქმის დროს მოხდა. ეს მიანიშნებს, რომ ადამიანი შექმნიდანვე არის ყველა ქმნილებაზე აღმატებული არსება. ის არის ხატი ღვთისა. ყოველ ხატში აუცილებლად პირველ სახესთან მსგავსება იგულისხმება. მაშასადამე ღვთის ხატის არსებობა ადამიანში ადასტურებს, რომ მის სულიერ ბუნებაში თავად საღვთო თვისებებია ასახული. ღვთის ხატი უწინარეს ყოვლისა მხოლოდ სულში უნდა დავინახოთ. ღმერთი თავისი ბუნებით სრულიად უნივთო, ყოველგვარი სხეულისგან თავისუფალი, უსპეტაკესი სულია. ამიტომაც განეკუთვნება ღვთის ხატის მცნება მარტოოდენ სულს. გამოთქმა ხატისაებრ მიუთითებს ადამიანური ბუნების უნარზე, გონიერ და თავისუფალ არსებად ყოფნისა. ხოლო სიტყვა მსგავსისაებრ ნიშნავს ღმერთთან მსგავსებას სიკეთეში, ადამიანის შეძლებისაებრ. წმინდა მამათა სწავლებით ხატებაში ადამიანის თვისებები იგულისხმება. ესენია: უკვდავი სული, ნათელი გონება, თავისუფალი ნება, წმინდა უანგარო სიყვარულის ნიჭი. ხოლო მსგავსებისთვის თავად ადამიანს უნდა მიეღწია. ამრიგად ღვთის ხატება ადამიანში წარმოადგენს მისი ბუნების განუყოფელ და წარუშლელ თვისებას, ხოლო ღვთის მსგავსება მდგომარეობს ადამიანის მიერ ამ ღვთიური ხატების პიროვნულ, თავისუფალ განვითარებაში პირველ ხატებასთან მიახლოებას. მაცხოვარი ასე მოგმართავს: იყავით თქვენ სრულნი, როგორც სრულია მამა თქვენი ზეცათა. ამრიგად ღვთის ხატი ჩვენი უფლისაგან გვეძლევა შექმნისთანავე, ხოლო მსგავსება ჩვენ თავად უნდა შევიძინოთ. გახდე მსგავსი დამოკიდებულია ჩვენს ნებაზე და სათანადო მოღვაწეობით შესაძლებელი ხდება ამის მიღწევა. ამიტომაც არის ნათქვამი საღვთო ბჭობაზე: ვქმენთ კაცი ხატისაებრ ჩვენისა და მსგავსისაებრ, ხოლო თავად შექმნაზე ხატად ღმრთისა შექმნა იგი. წმინდა გრიგოლ ნოსელის თანახმად, ჩვენ საღვთო ბჭობით მოგვეცა შესაძლებლობა მისი მსგავსნი გავხდეთ.